Ქვეყნის სტრატეგიის ამსახველი დოკუმენტის შემუშავების პროცესში ექსპერტები ერთვებიან. Ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი ფინანსთა მინისტრის მრჩეველთა საბჭოს წევრებთან შეხვედრას გამართავენ. Შეხვედრის მიზანი დოკუმენტზე მუშაობის პროცესში სამოქალაქო სექტორისა და ექსპერტების ჩართულობის უზრუნველყოფაა. Ქვეყნის სტრატეგიის ამსახველი დოკუმენტის შედგენაზე მუშაობა ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა დაავალა. Dar și problemele de ușor, au trebuit.